ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით საქართველოში 14-მა წამყვანმა ბიზნეს ასოციაციამ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე ერთობლივი განცხადება გააკეთა. ასოციაციების წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს მათი მხარდაჭერა ევროინტეგრაციის პროცესისადმი. მათი თქმით, ევროინტეგრაციით ბიზნესისა და ეკონომიკის განვითარებისთვის დამატებითი შესაძლებლობები გაჩნდება. ასევე ასოციაციის წევრების თქმით, სტატუსის მინიჭებით ქვეყანას უფრო მეტი სტაბილური ეკონომიკური მოკავშირეები გაუჩნდება. 14 ბიზნეს ასოციაცია ერთიანი ხმა საქართველოდან ევროპულ საბჭოს, ევროპული ქვეყნის ლიდერებს, რომ ბიზნესი, რომელიც თვლის, რომ სტატუსის მინიჭება საქართველოსთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ისტორიული ეტაპი და განმაპირობებელია სტაბილურობის, განვითარების და წინსვლის. ასე რომ ეს გზავნილი იქნება, მე ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო და შეუერთება იმ გზავნილებს, რომელიც საქართველოდან მუდმივად მიდის ევროპულ საბჭოში. ჩვენ გვეხსნება აბსოლუტურად შეღწევა იმ ბაზარზე, რომელიც გახლავთ 300 მილიონიანი, 300 მილიონი მოსახლე ცხოვრობს იქ და გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ გადაწყვეტილება დადებითი იქნება, რის შედეგადაც საქართველოს ბიზნესი და საერთოდ მოსახლეობა ძალიან დიდ ეკონომიკურ და პოლიტიკურ სარგებელს ნახავს.